მეგობრებო, ყველა სიხარული ბედნიერება და გავაგზავნოთ არა, შემოვედით ლუიზიანაში. იმ უდაბნოების და ხრიოკი ადგილების შემდეგ ნახეთ რა სიმწვანეა. ხეები და ბუნება, რომელიც ყოველთვის გვიხარია, მაგრამ ეგ არის ლუიზიანაში, ვინაიდან ოკეანე ძალიან ახლოს უახლოვდება, საკმაოდ დიდი ტენიანობაა რა. და ფაქტურად აი კი გიხარი ეს ბუნება და ეს ყველაფერი, მაგრამ თქვა რომ გიჭის და ცოტა დისკომფორტი რო გაქვს, რომ გამოდიხარ გარეთ, ოფლი გამოდის, ცოტა იჭყანები, მაგრამ მაინც ეს სიმწვანე ავისას შვება. ეხლა ჩვენ ვინაიდან არ ვიცით, მივდივართ ნიუ ორლეანში, მაგრამ მაინც მოკლედ პატარა ისტორიას გეტყვით, მე ადრესა მაქვს დათვავი, მაგრამ ცოტა მოკლე იცი, მაინც ზერელეთ. ლუიზიანა ეს ძალიან ისეთი ორიგინალური შტატია, ჩემთვის პირადად საკმაოდ საინტერესო, თავისებური ისტორიაც აქვს. მოგეხსენებათ ესპანეთმა და ინგლისმა რომ დაიწყეს ჩრდილოეთი ამერიკის ათვისება, ერთ-ერთმა დიდმა ქვეყანამ, ფრანკებმა, გამოხატეს მოდილობა, როგორ ესე იგი ინგლისმა და ესპანეთმა დაიწყეს ამ ტერიტორიებს აღება, ჩვენები ფრანგებს ვიზახი, ფრანგები ჩამორჩნენ. ამ პოლიტიკურმა ძალებმა და თქვა კომერციულმა ინტერესებმა, ბურჟუაზიულმა ინტერესებმა და თქვა კაპიტალისტებმა, ვისაც გამდიდრება უნდოდათ, გაიგეს რომ როგორ ახლა ამერიკა აითვისეს და სხვა ქვეყნები ითვისებენ ამ ეკონომიურად ამ ამერიკას, აიძულეს მეფე ლუი მერამდენი არ ვიცი 12-13 აიკრიფა ჯარი და წამოსულიყვნენ აქ ამერიკის მხარეს. და ფრანგები წავიდნენ კანადის მხარეს. ფაქტურად ახლა წვის ოტავა, მონრეალი ძირითადად ფრანგების გავლენის ქვეშ იყვნენ, კოლონიაც იყო, მერე დამოუკიდებლობას ანა მიიღებდნენ. მაგრამ მოგეხსენებათ საფრანგეთი როგორიც ისა, კანადა როგორიც ცივი და ისეთი კლიმატით კაცრი რეგიონია და ეს არაკმაყოფილებდა ამ ფრანგებს და მერე ისე აკოქეს, ასე რომ ვიტყვია, მეფე და არ ყვანა უკაცო ეგ სამხრეთი წავიდეთ, ისეთი ძალიან საინტერესო და მდიდარი მხარეებიაო და ფრანგებმა შეკრიფეს ესეთი გონი, როგორც ვიცი 10 თუ 15 გემი და კანადიდან აი ესე მთელი ის ოკეანე ასე წამოვიდნენ, ნიუ-იორკში ჩამოვიდნენ და აი მოუახლოვდნენ ფლორიდიდანაც ასე წრე დაარტყეს, ასე გაჩვენეთ, აგე ფლორიდა ნახევარ კუნძული წრე დაარტყეს, იმიტომ რომ ფლორიდა უკვე ესპანელებს ეკუთვნოდა და ეხლა სადაც დროშაა, აი შემოსახდნენ, ну მოვიდნენ გემით მისისიპი, სადაც უერთდება მექსიკის ყურეს, აი მან დასახდნენ. ამიტომაც გუნება მოეწონათ ყველაფერი სიმწვინე, მაგრამ მაინც ეს კოღოები და ეს, ну ერთ სიტყვით არ შეუშინდნენ ამინეას, იმიტომ სხვა არჩევანი არ ქონათ, იმიტომ რომ ტეხასისკენ ესპანელები იყვნენ, როერდისკენ ესპანელები იყვნენ, ჩილოეთისკენ აკიკენ ჯორჯია და ისინი ინგლისელები იყვნენ და ფრანგები დაჯერდნენ ამ ტერიტორიას. კაცებს ეძახდნენ კრეოლებს. მაგრამ კრეოლები კიდევ ცოტა ისეთი საინტერესო და ისეთი ორიგინალური ისტორია აქვს. ეხლა ამ ჯარისკაცები მოგეხსენებათ, ძირითადად მამაკაცები იყვნენ და ეხლა ფრანგები თავისი ტემპერამენტით და ცოტა ისეთი ამბოხური, მაგათ ხო ისეთი სულ რევოლუციები და ცოტა ამბოხის ხალხია რა, ეს აქვთ ეს მებრძოლი ხალხი და გამოხატეს ძალიან დიდი უკმაყოფილება და დაძებდნენ, გამოხატეს აი ეს ვერ იკმაყოფილონენ თავიანთ რა ქვია ფიზიოლოგიურ სექსუალურ მოთხოვნებს და ადგილობრივ მოსახლეობას, ну ქალბატონებს რაღაცა და ეხლა ეს თავისებური და წავიდა ავანტყოფობები. მოგეხსენებათ ეხლა მაშინ არ იყო ისე მედიცინა და დაიწყოს ამ ჯარში დაიწყოს, ეხლა ბევრი ადამიანი კვდებოდა. რატო? იმიტომ რომ ეს ადგილობრივი ჯარისკაცები დარბოდნენ ამ ადგილობრივ მოსახლეობაში ქალებთან და რაღაცა დაავადებას იყიდებდნენ. შეწუხდა ეს ჯარის მეთაური, ფრანგების ჯარის მეთაური, რომ როგორ ეხლა ჯარისკაცები უკვდებოდნენ და იცოდა მიზეზი, მაგრამ რა იქნა და გაბედა და წერილი მისცერა, ეს წერილი ინახება კიდევაც ორლეანის მუზეუმში. საფრანგეთის მეფესო ასე და ასე, ასე თუ გაგზედა ჩვენ ჯარს ვერ შევინარჩუნებ, არა და 1000 გეგმები გვაქვს, იქ მისისიპის მდინარეს აყოლას აპირებდნენ, იქით ცნებათ ჯარი ყოველთვის რაღაც მიზანს ისახავდნენ და მისისიპით ასვა უნდოდათ, რომ აეთვისებინა მთელი ამერიკა და რაღაცა მო
მოახერხეთ რომ ასე ხალები გვინდაო რა მოკლედ რო ვთქვა და ეს მეფეს ისე უყვარდა ეს ჯარისკაცები და იმიტომ რომ თვითონ ამ შტატშაც ამ ლუიზიანა ლუისიდან გამოდის ლუისიანა ესე იგი მისაპატიც რომ დაარქვეს ამ ტერიტორიას ლუიზიანა და მეფემ უარი ვერ განაცხადა პირიქით კი არ განაცხადა დაეხმარა კიდევაც და რაღაც სამფირაში თუ ერთვეში აფრანგეთიდან გამოემგზავრა გემი 5 გემი თუ 4 გემი ზუსტად არ მახსოვს სადაც 300-მდე კალბატონი იყო ეხლა არ ვიცი მეძავი თუ არა მეძავი მაგრამ ფაქტიურად გამოაგზავნეს რომ ფრანგი ჯარისკაცები დაეკმაყოფილებინათ ის კაცების სურვილი და რასაც ეძახდნენ ფიზიოლოგიური და ბუნებრივი მოთხოვნა ანუ სექსუალური ნებები ეხლა ამას მე რასაც ხვები ეს ჩემი მოგონილი არ არის თვითონ ვიკიპედიაში წერია ეს ინფორმაცია და ნიუ-ორლეანში ეს კაი მუზეუმი არ ვიცი იქ მოხვდები თუ არა იქაც არის ეს წერილიც ორიგინალი რომელიც საფრანგეთის მეფემ იყო და ასე პატარა წერია რა ეს ეს ისტორია საიდანაც მოგიწანე ეს ამბები მაგრამ თვითონაც აი ნებისმიერი ლუიზიანელი რო გააჩერვა ეს ძველი ლუიზიანელი განათლებოდა ვინც იცის თავისი შტატის ისტორია ამ ისტორიას შეურებლად მოხვდებოდა თავისთავად ახლა გავიდა მერე გავცედა შვილები და გავწამოვიდა ამ კრეულებიდან ეს ყველაფერი კრეულებს ეძახდნენ წეღანაც რო ვთქვი და კრეულების თავმოავლებად თვლიან ახლა ნამდვილ ძველი ძირძველი ლუიზიანელი თუ არის ის აუშევა თქვის რომ მე ვარ კრეულების თავმოავალია ლუიზიანიდან ამ ფრანგმა ჯარისკაცმა მისისიპის აუყვნენ მაღლა იქაც რამდენიმე კოლონია შექმნეს, მაგრამ ზოგჯერ ინაჩუნენ და ზოგჯერ ვერ ინაჩუნენ, იმიტომ ან ესპანელები ეჯახებოდნენ, ან ინგლისელები. ერთი პერიოდი ტეხასიც კი თითქმის ცენტრამდე მივიდნენ. ნახევარი ტეხასი დაიპყრეს ფრანგებმა, მაგრამ ესპანელებმა გამოყარეს. ლუიზიანა კიდევ ცნობილია ამ ნიუ-ორლეანში, სადაც ახლა ჩვენ მივიდივართ, იყო მონების ბაზარი. და მოგეხსენება საფრანგეთი და კოლონიური ქვეყნები ძალიან დიდ თუსაკეთებდნენ ამ მონებით. ეხლა მოგეხსენება ფრანგებს დიდი კოლონიები ეკავათ საფრანგეთში, იმაში აფრიკაში. და აფრიკანიდან მოყავდათ ეს შავკანიანი ზანგები და აქ იყო დიდი ბაზარი და ფაქტიურად აი ამერიკის ისტორიას რო გადახედოთ, აი ზანგები და შავკანიანები ძირითადად ამ ნიუ-ორლეანის ბაზრიდან არიან შემოსულები. საკმაოდ ეს ბაზარი წარმოიდგინეთ თქვენ მონების ბაზარი 19 საუკუნის ცურულამდე მოქმედებდა. მონობა როდის გაუქვთ ამერიკაში 1861 წელს, ხო? 1864, მაგრამ 1895-96 წლამდე ნიუ-ორლეანში კიდო იყო მონების ბაზარი, ანუ სავაჭრო ცენტრი ასე ვთქვა. ეხა ასე თუ ისე წავიდა, ნუ ეხა აღარ ჩავყვები ბევრ ისტორიულ მომენტებში და 1806 თუ 7 წელს უკვე ნაპოლეონმა დასჭირდა მას ფული რომ ეწარმოებინა ევროპაში ომი და ზუსტად ვერ ვიხსენებ ადგადა ამერიკას მიყიდა 20 მილიონ მაშინ უკვე ამერიკა ახალი სახელმწიფო იყო შექმნილი და ნენელა ფართოვდებოდა და ამერიკას მიყიდა ეს ლუიზიანა და ლუიზიანა გახდა ამერიკის შეერთებული შტატების ერთ-ერთი შტატი. დიდი გავლენა ფრანგული, აი ნიუ-ორლეანში ჩვენ შეხვალეს ეს სახლები ევროპული სიგზნობა. აქ განვითარდა მე ეპიდემიების დიდი მეურნეობა, ფაქტიურად ამერიკის ბაზრის გონი როგორც ვიცი 70% მოლუსკები, კიბოჩხალები და აი ეს ქვის ნაწარმიდან აქედან აწარმოებენ, აქედან მიდის. ლუიზიანა ცნობილი აგრეთვე ჯაზის ასე ვთქვათ ნიუ-ორლეანში ლუი ამსტრონგი დაიბადა ლუი ამსტრონგი და ისიც საინტერესო მუზეუმია მაგრამ ლუი ამსტრონგის გარდა იმდენი ჯაზ მუსიკოსი და იმდენი ასე ვთქვათ ამ მუსიკის მიმდევარი და დამფუძნებელია რომ უთვალავი რა ხარო ნავთობის მოპოვება დაიწყეს აქ ნავთობი იყო ძალიან ბევრი და ეს კომპანიები რომ მოვიდნენ აი ჩაობიანი ადგილებია სო აი ნახეთ რომ ჩაობში ეს თელი ისინი და ნავთობი რომ ამოდიოდა ჰქონდა გაე
ახალი არის ძალიან ჩუჩქანი და კატასტროფიულ სიტუაციაში ახლა ლუიზიანა თითქოს აკძალეს, აუკძალეს ნავთობ კომპანიებს წარმოება, შეამცირეს, მაგრამ ეკოლოგიურად ძალიან ჩუჩქანი ადგილია და სამწუხაროდ მოსახლეობა ტოვებს, იმიტომ რომ შეუძლებელია ფაქტურად ცხოვრება და აქედან გამომდინარე არის ძალიან იაფი აქ სხვა შტატებთან შედარებით, ბინები და ცხოვრების დონე დაბალია, ასე თუ ისე რომ ვთქვათ, მაგრამ თავის ორიგინალობას ინარჩუნებს და ამერიკის მთავრობა ძალიან ცდილობს, რომ ეს ეკოლოგიური მდგომარეობა გამოასოროს, თუმცა ინტერეს უყურებდი დოკუმენტურ ფილმს, რომ იმდენად არის გაჭუჭყიანებული და იმდენად არის უკვე ეკოლოგიური სიტუაცია, რომ უკვე სხვა უახლოვდა, სხვა ფარავს ამ, რა ქვია, ლუიზიანის ტერიტორიას და აი პერიოდულად შევხვდებით, მე ადრე ძველ ვიდეოებში ნაჩვენები მაქვს, ხო, როგორი ხიდები და ისინია ჭაობებში რომ გადადიან და ნახოთ, ჩვენ არ ვიცით ახლა რა გველოდება, შეძლებს და გვარად საერთოდ. ნუ ყოველ შემთხვევაში მე თქვენ გითხარით ეს პატარა ისტორია გითხარით და ნახოთ, იმედია საინტერესო რაღაცებს ნახავთ. ყოველ შემთხვევაში მინდა და აუცილებლად ნახავთ. და რაც თავარია, ძალიან ბევრი შავკანიანია და ყოველთვის ვამბობ ხოლმე ლუიზიანაის, ჯორჯიის, ალაბამა შავკანიანები, სულ სხვა ხალხია, ეხლა თუ შევხვდებით, აი ნახავთ ლაპარაკშიც ესეთ კეთილები. გემრიელი ხალხია, მე სულ მიხარია ხოლმე აქ მოსვლა. აი ძალიან თავისუფლად აგზნობ თავს. როგორც სტუმარი, როგორც ვიზიტორი, ყოველთვის დადებითად ვიმხდები. დანარჩენი ნახოთ. რა შეხვდება და რას ნახავთ. ეხლა ჩვენ ჩრდილოეთის ხრიდან მოდივართ 59 გზი და ძირითადად ნახევარზე მეტი არის ჭაობიანი. ეხა ცოტა ზემოდან ისეთი ჭაობიანი არის, მაგრამ როგორც კი მივახლოდებით 10-იან გზას, აი თქვენ ნახავთ და ადრე ჩემი ძველი ვიდეოებიდან შუხიდები და ეს არის გავლებული. აი ხა, აი რო გადახვიდე, ხო, კიდე უკვე წყალში ჩაფედი რა, მაგრამ ისეთი თვალსაჩინო არ არის, უკან დააკვირდე, მაგრამ ქვემოთ რომ მივახლოდებით უფრო ოკეანეს, იქ სულ ჭაობებში გივლით. კოღოებია გარშემო სულ. ეხა ჩემთვის თავარია ეს მანქანა კანჯარ არ ჩამოუციო, ან უბრალოდ კარებს რო გავაღო, უცოდ გადახვდე, გადმოხვდე, იმიტომ რომ ძალიან ისეთი მითუმეტეს ამ აგვისტოს თვეში ძალიან აქტიურობენ ეს კოღოები. ძალიან ბევრი ალიგატორებია, შეიძლება გზაში შევხვდეს კიდეს ლამაყები და ასე შემდეგ, ასე ვთქვათ, ეგზოტიკური ცხოველები. მაგრამ უბრალოდ რა არის ისინი მეგობრებო, აი მე ცოტა რაღაც უხერხულად აგზნო თავს, მე დავიწყე ლაპარაკი, მეთქი მოვასწრებდი 10-იანზე ჩასვლას, მაგრამ 10-იან გზად ჩასვლას, მაგრამ საღამოვდება და რა ვიცი, მოვასწრებ თუ არ მოვასწრებ. მინდოდა იმ ხიდების მეჩვენებინა, როგორი ხიდებია, დიდი გრძელი ხიდებია ხიმინჯებზე და გადიხარ ამ ჭაობში და ის ნესტი და სინესტე მოდის ყველგან. ან ნახოთ, ჯერჯერობით ცოტა ძილი გზა გვაქვს, ესე იგი 100 მაილი გვაქვს გასავლელი და უბრალოდ აი დაბნელებაზე ცოტა ვღელა და თუ არა და მაშინ გადავდოთ უკვე ხვალისთვის, ხვალ მაინც რაღაცა გამოჩდება და თუ ორლიანში მოგვიწია ყოფნა ხო მაგარი, თუ არა და ალბათ გამიგეთ მეგობრებო ჩვენი გრაფიკიდან გამომდინარე ყველა ფრის ნახვა სამწუხაროდ არ გამოვა, მაგრამ ნუ იმედია რაღაცა საინტერესო იქნება. შემთხვევაში ცოტა ისტორია ვიცით, შემეცნებით ასე თუ ისე ინფორმაცია გვაქვს და ერთი რამ მინდა ნახოთ, მე გითხარით რომ ჭაობიანი ადგილია და ნიუ ორლეანში, ასე ლუიზიანაში ცოტა ისეთი თემა მიცვალებულებს მიწაში არ მარხავენ, კი, სასაფროები არის, მიწაში, მაგრამ უმეტესი თქვათ მიცვალებული არის აკდამებში და აკდამები არის სიმაღლეზე, იმიტომ რომ მიცვალებული მიწაში რო ჩადო, რა ქვია, ამ სინესტისაგან, ამ ჭაობისაგან გაფუჭდება. აი მაგით შეიძლება ნახოთ ერთ-ერთი საინტერესო თემა. და ვინახე ვერ მივხვდეს რა არის მეთქი და მე რომ მითხეს მიზეზი რატო ხდება ეს რა მე
თქვა არასასიამოვნო საყურებელია, მაგრამ ნუ არის, ნუ მაინც ასე თქვა წასულებს პატივს ცემენ და არ უნდათ რომ თქვა მიწაში როგორ თქვა ცუდად არ მიდა თქვა დალფეს და ასე შემდეგ, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს, ეხლა მიწა იქეცი და მაინც აი ესეთი სიყვარულის გამოხატვა თავისი მიცვალებულების მიმართ. ნახოთ ახლა თუ ისეთ ადგილას გავჩედით, რომ პოლიცია ჩავწიოთ. ძღოლურ ამბაში პოლიციას რომ ნახულობ, რაღაცა თიძაბები. თუმცა სიჩქარეს არ ვარ ყველაფერი, მაგრამ ფორმიან კაცს რომ ნახულობ, არ გინდა რა ჯარიმის გადახტა და ბუნებრივია. ამერიკაში რაც მართალია, პოლიცია აი მიზეზის გარეშე გამორიცხული რომ გაკაჩეროს რა. აი ჩვენთან რო იყო ხოლმე რო პოლიციელი, ეხლა არა, მაგრამ ადრე საბჭოთა პერიოდში რო ყველანაირად გაჩერდა რომ მიზეზს ეძებდა რომ რაღაცნაირად მიზეზი ეპოვა რომ ამ ფული გადაგეხადა. აქ ასეთი არ არის ამბრივ, მაგრამ მაინც ეს ძველის მომხვება ძველის. აგრაწერია როდვორკ ექსიტ რეპლიკეიშენ. ძველი ანეკდოტი მახსენდება პოლიციელებზე. პოლიციელი გააჩერებს იმის ძღოლს და უნდა შარს ედება რომ რაღაცა მიზეზი უკლოს და ეუბნება ცეცხლსამჩანგრობი გაქვს? მაქვს. აფთიაკი გაქვს? მაქვს. პრავა წესრიგში გაქვს? მაქვს. შეწუხდა ეს პოლიციელი და მაგნიტოფონი გაქვსო? აქსო. ხო და ჩართე ბიჭო, იქ შალახოს ვიქნები. შალახოს ვიცეკვებ და ფული გადამიღადეო. ეს ძველად ასე იყო. მაგრამ რაც მართალია, ჩვენი პოლიცია ნამდვილად არ ჩამორჩება ამერიკულ პოლიციას. რა შედარება, მე რაც პატრული შემოვიდა, როგორც ყოფილი პრეზიდენტი ამბობდა, რომ პოლიცია უნდა იყოს სერვისი და მადლობა ბიჭებს, აი უმიზეზო ჩვენთანაც რავი, ერთ თბილისში რო ჩამოვდივარ, მადლობის მეტი რამე თქმის და აი კიდევ მეურდები და კიდევ მადლობას ვეუბნები ბიჭებს, რომ მართლა სერვისია და ჩვენ ვამაყობთ. ადრე პოლიციელში მისვლა თუ ბავშვებს ცხვენოდა და რა ქვია არ უნდოდათ, ეხლა პოლიციაში სიამაყით მიდიან და ადლობა, რა ვიცი. და კიდევ მეურდები, რომ ჩვენი ბიჭები, ჩვენი სამსახური, აი მე ახლა ამდე 15 წელია თუ გამაჩერებს და პოლიციელი ჩვენთან თბილისში, რა გამორიცხულია რაღაცაზე. აი თუ ეხა დავაშავე, რა თქმა უნდა, უნდა გადაიხადო, მაგრამ აი ზედმეტი და რაღაცა სულ არ ჩამოჩება ამერიკულ პოლიციას და ასე გააქცევა. მადლობა ბიჭებს, თუ უყურებთ ამ ვიდეოს, აი კიდევ ყველას დიდი მადლობა. გონი გვიბნელდება მეგობრებო, გვიბნელდება. სამწუხაროდ მეგობრებო, ვერა, ალბათ სიბნელეში შევარდ. მოდი ეს ვიდეო ამით დავამთავროთ. და თუ რაღაცა საინტერესო ექნება, რა თქმა უნდა, ყოველთვის მზადდება. დავაფიქსიროთ, ჩვენ ხო რაღაცები ვართ, აპარაცები. და აპარაცული ამბავი გვინდა სასარგებლოდ გამოვიყენოთ. კარგი თაბა, დაგემშვიდობებით, თაბა მომავალ საინტერესო ვიდეოებამდე. იმედია რაღაცას გადავეყრებით.